მოგესალმებით, დღეს ხუთ შაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭის პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. ახლდება ახალი წელი და რა თქმა უნდა ახალი წელი სავსეა გადატვირთული სუფრით, არაერთი სასმელი თუ პროდუქტით, ამიტომ გავანდებ ჩვენს გადაცემაში მოგცემთ ძალიან საინტერესო რჩევებს, თუ როგორ უნდა მოვიქცეთ იმისათვის, რომ უამრავმა საკვებმა და სასმელმა ჩვენი კუჭები არ გადატვირთოს და ამ მხრივ პრობლემები არ გამოიწვიოს. ამის შესახებ კი ძალიან საინტერესო რჩევებს ჩვენს გადაცემაში პირდაპირ ეთერში ექიმი ენდოკრინოლოგი ქალბატონი ლილი კააკოშვილი გვეტყვის. მოგესალმებით ქალბატონო ლილი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობის. მივესალმები ჩვენს რადიო მსმენელებს, უსურვებ წარმატებას. რამოდენიმე დღეში გათენდება ახალი 2018 წელი, ბედნიერების, ჯანმრთელობის და მშვიდობის წელი ყოფილიყოს ჩვენი მოსახლეობისათვის, ჩვენი რადიო მსმენელებისათვის. დიდი მადლობა თქვენს გილოცავთ დამდევრობა ახალ წელს, რა თქმა უნდა. პირველ რიგში რომ გითხრათ ქალბატონო ლილი, იმისათვის რომ ასე ვთქვათ პრობლემები არ გამოიწვიოს და არ გადაიტვირთოს ადამიანის ორგანიზმი საკვებისაგან, რა უნდა გავითვალისწინოთ და როგორ უნდა მოვიქცეთ? ბატონო, მოგახსენებთ, ტრადიციულად ახალი წელი ჩვენს ქვეყანაში ძალიან პომპეზურად აღინიშნება, განსაკუთრებით ვემზადებით, იმიტომ რომ ყველაზე ხალხმრავალი სტუმრიანობა ამ დროს აგვაქვს და ალბათ ვისაც ბოლო კაპიკი აქვს დაზოგილი დღევანდელი დღისთვის ინახავს. აქედან გამომდინარე სუფრად შეძლების დაგვარად, რა თქმა უნდა, მრავალფეროვანია, იქ ყველა სახის პროდუქტი, მით უმეტეს თუ გვირჩევენ ჩვენი ასტროლოგები, ვისი წელიწადია და რომელი პროდუქტით უნდა გამამდიდროთ ჩვენი მაგი და ძალიან მსუხე პროდუქტით უნდა იყოს, მსუხე პროდუქტებიც საკმაოდ არის დაწყებული ხორცეულიდან, იქ ნაირნაირი, იქ არც სოკო არის გამორიცხული, არც ფხალეული, ანუ ნიგვზიანი საკვებიც და აქედან გამომდინარე სასმელებიც რა თქმა უნდა მრავალფეროვანი, აქედან გამომდინარე ჩვენ ცოტა მეტი ყურადღება გვმართებს. ჯერ ერთი, მაინც ტრადიციულად ეს დღესასწაული რამოდენიმე დღეს გრძელდება, ხო? შეიძლება ნახევარდღეს გრძელდება. თითქმის ნახევარდღეს. აღნიშნავთ ახალ წელს. ხო, თითქმის ნახევარდღეს გრძელდება და ხშირად ეს შემორჩენილი საკვებიც გვაქვს მაცივარში შენახული, მაგრამ ყველაფერს თავისი ვადა აქვს, თავისი დრო აქვს და ამდენად დიდი სიფრთხილე გმართებს. აქ მინდა აღნიშნო ჩვენი მამაკაცების მხრიდან, ზოგჯერ ქალებიც ვცოდავთ ხოლმე და სასმელის უარს არ ამბობენ მამაკაცები და რაღაც მაქსიმალურად მეტანებში, ვიდრე ჩვენ უფრო საკვებზე გადავიდოდით და საკვებზე ვისაუბრებდით და წესებსაც და გვეტყოდეთ რჩევებს, როგორ აწესები უნდა დავუშვათ და ასე შემდეგ. მოდით სასმელებზე ვისაუბროთ, ალკოჰოლის სასმელებზე, რაც უფრო ასე ვთქვათ ყველაზე აქტუალური თემაა ხოლმე ამ პერიოდებში. საინტერესოა, თუ არსებობს რაღაცა განსაზღვრული დოზა ალკოჰოლის, რაც უნდა მიიღოთ მამაკაცებმა და კიდევ ის არის საინტერესო, ყველაზე დიდი სპირტის შემცველი რომელი ალკოჰოლური სასმელია და რას უნდა მოერიდო? გასაგებია, რომ ალკოჰოლურ სასმელებს სამწუხაროდ უკანასკნელ წლებში ეს არ არის დამალული და საიდუმლო, საკმაოდ ეტანება ჩვენი მამაკაცები, განსაკუთრებით ახალგაზრდობაც. მიუხედავად იმისა, ის არის თუ არა დღესასწაული და ამ სადღესასწაულო დღეებში მით უმეტეს. როგორც ესეთი რომ გითხრათ, რომ რაღაცა გარკვეული დოზირება არსებობს, რამდენის მიღება შეიძლება და რამდენის მიღება ჯერთ ეს ინდივიდუალურია, ვინ როგორ იტანს. ზოგი შეიძლება ერთი ჭიკა ზოგს უფრო მეტი ლიტრაც და ლიტრაც შეუძლია მიიღოს, მაგრამ სავარაუდოდ მაინც ახლა ყველაზე ძლიერ ალკოჰოლურ სასმელად ვისკი, არაყი ითვლება და უფრო შეზღუდულად და განსაკუთრებით თუ სათხი გრძელოები ისმება, იქ ესეთი ძლიერი ალკოჰოლური სასმელი გამორიცხული უნდა იყოს. ღვინო მაინც უფრო სხვა არის და ღვინის უფრო მეტი რაოდენობით მიღება შეიძლება და კიდევ მეორებ ახლა ნორმატივი რომ ვთქვათ, რომ რამდენს ვირამდენს დალევს, ეს ცოტა ფაქიზი თემა და ამას და ძალიან ძნელია, მე მგონი ინდივიდუალურად ადამიანებსაც განუცხადებს. რა თქმა უნდა, არა და თუ ახლა ყოველდღიურ ცხოვრებიდან ავიღებთ, მაშინ კი ბატონო, ერთი ჭიქა ღვინო არაფერს არ გვავნებს, 100 გრამი არაყი არაფერს არ გვავნებს და 1-2 კათხა ლუდი ზაფხულის პერიოდში არწერებს. არც არავის არავის განსაკუთრებით შავი ღვინო ძალიან სასარგებლოა. და რაც შეეხება
არსებობს ასეთი ტენდენციაც, რომ ერთმანეთში ურევენ სხვადასხვა ალკოჰოლურ სასმელებს. ეს რამდენად კარგია ორგანიზმისთვის? რა თქმა უნდა, ეს არ არის სასურველი და არ არის მისაღები, იმიტომ რომ ის თავისი სპირტიანობით ყველა შეიწოება ორგანიზმში. ერთ თუ მეორეს დაუმატებ, მეორეს მესამის, რა თქმა უნდა, არასასურველი შედეგს მოგწევს, ანუ უფრო ღრმათრობას გამოიწვევს, რაც მერე ძალიან ბევრ პრობლემებთანაა დაკავშირებული, როგორც ჯანმრთელობის მხრივ, ასევე ფსიქოლოგიური მომენტიც არის, რომ უკვე პაციენტი უკაცრავად პაციენტებზე ვარ მშვენიერი, ეს პიროვნება უკვე ვეღარ აკონტროლებს. აი, რა პროცესები მიმდინარეობს ალკოჰოლის მიღებისას და სადამდე შეიძლება მივიდეს ადამიანი ასე გადაწყვეტილებას? აი, სწორედ მაგის თქმა მინდა, რომ აქ უკვე როდესაც ღრმათრობა დგება, ზოგიერთი პიროვნებას პათოლოგიური სიმთვრალე აქვს. აქედან გამომდინარე, თავის საქციელს ვეღარ აკონტროლებს, ვეღარც გარშემოყოფებისა და ვეღარც თავისას, და პლუს ამას სისტემატურად ახლა ერთჯერადი დათრობა კიდევ ისე მაინც და მაინც დიდი საგანგაშო არა, მაგრამ სისტემატურ თრობას ძალიან ბევრ უარყოფით შედეგამდე მივიდივართ. აი, რამდენიმე შედეგი რა დაგვისახავს მაგათი? ა ბატონო, კი ბატონო, მოგახსენებთ, აბსოლუტურად ყველა ორგანო ზიანდება, განსაკუთრებით ზიანდება ღვიძლი, ცენტრალური ნერვული სისტემა, და თუ ცენტრალური ნერვული სისტემა დაზიანდა, იქ თეთრი ცხელება ვითარდება პაციენტს, გალუცინაციები მართება და ძალიან დიდ სირთულეებს, და ღვიძლის ციროზი კიდევ უკვე ყველა მიცის ადამიანს მიყვართ, მისი გამოსავალი არის ლეტალობა, ანუ თუ დროზე არ შეიკავა თავზე. და გამიცხული არ არის, რომ ამ ყველაფერმა თუ უმეტეს ახალი წლის დღეებში მაგრამ მე არ მინდა შევაშინო ჩვენი რადიო სმენელები და ამერჯერადაც თუ ქეიპობს ვიღაცა, კი ბატონო, იქ ქეიპობს, ეს არ არის პრობლემა, მაგრამ კიდევ მეორემ ზომიერება ყველაფერში სასურველია. ნებისმიერ დღესასწაულზე. ნებისმიერ დღესასწაულზე. კიდევ ძალიან საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრება, ქალბატონო ლილი, არის ძალიან ბევრი შემთხვევა ისევ ალკოჰოლზე უნდა დაგისვათ კითხვა, როდესაც ალკოჰოლის მიღების დროს ურევენ აყოლებენ უბრალოდ წყალს, ან ნებისმიერ სხვა საწვეს, იმისათვის რომ ამბობენ მეტი თრობა, ნაკლები თრობა იქნება. ნაკლები თრობა იქნება, ოდია. ეს რამდენად კარგია ზოგადად? ეხლა მოგახსენებთ, ერთი ის არის, რომ როდესაც წყალს ან წვეს დააყოლებს, ეს ალკოგოლი განზავდება, ხო? და უფრო გვიან შეიწოება და თანდათან შეიწოება, მაგრამ საბოლოო ჯამში ხომ ყველა სისხლში გადადის. თუ დიდი ჭარბი რაოდენობით მიიღო, არც ხილის წვენი უშველის, იმას და არც წყალი არ უშველის. ასე რომ მაინც ზომიერება, მაინც ზომიერება, თვითონ ალკოჰოლურ სასმელში ზომიერება. ხალსა და მამაკაცზე ერთნაირად აისახება ეს ალკოჰოლის მიღების პროცესი, თუ ინდივიდუალური? არ იცით, მაინც ინდივიდუალური არის. ქალები, რომელიც მამაკაცებზე უკეთესად სვამენ, არის მამაკაცი, რომელსაც არ შეუძა ზოგი, რა ვიცი ახლა, ინდივიდუალური, ყველაფერი ინდივიდუალური, ზოგადად ბუნებაში ყველაფერი ინდივიდუალური, ავადმყოფობაც კი ინდივიდუალური თითოეულ პაციენტზე. რა შეეხება კვებას, კვების რეჟიმზე რო გადავიდეთ, აი ახალი წლის პერიოდებში თქვენ აღნიშნეთ ჩვენი გადაცემის დასაწყისში, რომ უამრავი მითუმეტეს წელს და ასე ვთქვათ, ნუ სულყე სუფრა და უამრავი კერძი სხვადასხვა ინგრედიენტებისგან დამზადებული, რა რეჟიმი თუ დაიკვებონ ადამიანები ამ პერიოდში? რომ ეხლა ზოგადად თუ ჩვენ გავითვალისწინებთ საახალწლო სუფრას და ამ მოლოცვებს, რა ჩვენ ტრადიციად გვაქვს, რომ მოდიან და გვილოცავენ, ან ჩვენ მიდვარ და ულოცავთ, ბუნებრივია თავისთავად ზედმეტად გვიწევს საკვების მიღებას, სასმელის მიღებას, მაგრამ სასურველი იქნება, რომ ზომიერება დავიცვათ ყველაფერში, განმარტო საახალწლო დღეებში, თუმცა ყველაზე მეტად მაინც ამ სადღესასწაულო დღეებში მოგვიწევს დარღვევა, ხო? მაგრამ ზოგადად ზომიერება ჯობია, უკეთესია ზომიერება. ზომიერებაში რას გულისხმთ? აი, რას ურჩევთ მაგალითად? რა ზომიერებაში თუ კონკრეტულად გინდათ, ზომიერება გამოიხატება იმაში, რომ საკვების გამურიცხულია ერთჯერადად მიღება. სამწუხარო ჩვენი ქართული დიასახლისე, მე როგორც ენდოკრინოლოგი ყოველთვის ჩემ პაციენტს ურჩევ, არ გაყვეს საქმეს და არ თქვა ამასაც გავაკეთებ, ამასაც გავაკეთებ საქმეს და მერე შევჭამ. არა, უმჯობესია მრავალჯერადი კვება, 3-4 ჯერადი კვება და მცირე რაოდენობით. ეს ზოგადად სიხშირე კვების, ანუ რეჟიმი. მაგრამ რა შეიძლება საკვებს თვითონ, რა საკვებს უნდა მოვერიდოთ ყველა შემთხვევაში? ნებისმიერი ეს ჩვეულებრივი ადამიანი იქნება, მოზრდილი იქნება, მოზარდი იქნება თუ ბავშვი, დღეს ისეა გადავსებული ჩვენი
მარკეტინგები თუ სუპერმარკეტები თუ მარკეტები თუ სუპერმარკეტები იმდენად არის გადატვირთული გენ მოდიფიცირებული საკვებით, რომლითაც ბავშვები არიან განსაკუთრებით ძალიან გატაცებული. მაქსიმალურად მე მგონი ჯობია ჯერ მშობლებს ჩაუტაროთ ხოლმე ამ თემაზე. ლექცია იქნება თუ რას დავარქმევთ, რომ მე მათ ბავშვები სწორად აღსარდონ. მაქსიმა ეს გაზიანი სასმელები, ტკბილი სასმელები მინიმუმამდე უნდა დავიყვანოთ. და ტკბილეული, ნამცხვარი, ფქვილის ნაწარმი საკმაოდ იწვევს ცხიმე ჭარბწონას. დიახ. ჭარბწონიანობა ძალიან ხშირად აგვაქვს, სხვათა შორის მოზრდილებშიც და ბავშვებშიც. ახალი წლები ისეთი პერიოდია, ჩვენ აღვნიშნეთ, რომ ეს სახალხო სადღესასწაულო სუფრები გრძელდება თითქმის 9:00-ზე მეტხანს და შესაბამისად თითქმის უმრავლეს შემთხვევაში ზოგიერთი პროდუქტი თუ კერძის შენახვა გვიწევს კიდეც და უწევს ზოგადად ასეთი ტენდენცია. ამ შემთხვევაში ზოგადად თქვენ როგორც ენდოკრინოლოგი საინტერესოა თქვენ თუ როგორც დიასახლისის მოსაზრებაც ქალბატონელი, თქვენ რას ფიქრობთ პროდუქტის შენახვის წესებზე რა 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 თქმა უნდა ხო ერთადერთი გზა აქვს ჩვენ მაცივარში შევინახოთ, მაგრამ იმასაც თავისი ვადები აქვს. აქვს ძირითადად წეღანაც აღნიშნო ხორცის პროდუქტებია, ნიგზიანებია, იქ სოკოსაც, ფხალეულსაც ყველაფერს ვცდილობთ თუ რამე გაგვაჩნია ყველაფერი გავაკეთოთ, ამიტომ ამ დროს დიასახლის ძალიან დიდი სიფრთხილე უნდა, ყურადღებით უნდა იყოს, რომ არაფერი ისეთი პროდუქტის უფრაზე არ მიიტანოს, ან თვითონ ოჯახში არ მიირთვათ, რაც სავალალო შედეგს გამოიწვევს. ერთადერთი რაც არ ფუჭდება, ეს არის გოზინაკი. შეგიძლიათ მიირთვა და დანარჩენია კიდე აღნიშნე ხო ხორცის მაგალითად საციები თუნდაც თუნდაც ხო ნიგზიანები რა თქმა უნდა თუ ფხალეულიც სოკო ისე იქნება თუ ასე იქნება ხორცის ნებისმიერი ყველაფერს თავისი შენახვის დრო აქვს და კიდე ვიმეორებ ეს დამოკიდებულია თვითონ დიასახლის ეს დიასახლის არ უნდა გამოეპაროს ნუ დაენანება რომელიც უკვე რომელშიც ეჭვეპარება ჯობია დროულად მოიცილოს თურმე შედეგი გვექნება სავალალო. დიახ. ბავშვების შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცნენ, იმიტომ რომ ამ პერიოდში ძალიან ბევრია, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ტკბილეული და ასევე ციტრუსი, მაის იქნება მანდარინი, კარალიოკი და ასე შემდეგ, რაც ასე ვთქვათ, მავნებელი არის ბავშვებისთვისაც ძალიან გადაჭარბებულად მიიღება და გაზიანი სასმელები ახსენებთ. ბავშვები როგორ უნდა მოვარიდოთ? ჩემო ქალბატონო თუ საქალბატონელობა დღევანდელ დღეებშიც, ანუ სადღესასწაულო დღეებში და ყოველდღიურ ცხოვრებაშიც წეღან აღნიშნე, ბავშვებს უნდათ მითუმეტეს 21 საუკუნეში დიდი კონტროლი უფროსებისაგან, რომ არ მიიღონ ის პროდუქტი, რომლის მიღებაც არანაირ შედეგს არ გვაძლევს. ყველაფერი ზომიერად. შეიძლება ყველაფერი მიიღოს ზომიერად და არც არანაირი პროდუქტი ზომაზე მეტად, განსაკუთრებით ტკბილეული და ეს გაზიანი სასმელები და ჩიფსები კიდევ და რა ვიცი ძალიან ბევრი ისეთი პროდუქტია, რომელიც სადაც მე პირადად დიდ პროტესტს უცხადებ და ჩემ შვილიშვილებს ყოველთვის ვუკრძალავ და სხვათა შორის მე როცა სახლში ვარ ცდილობენ არ იყიდო. დიახ, აი უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, აი ეს პროდუქტი, ეს ყველაფერი რაც თქვენ თქვით ბავშვებისთვის, რა ზიანის გამომწვევი იქნება ქალბატონებია? ეხლა აქ უკვე ძალიან შორს წავალთ, ზიანის ბევრის მოტანა შეუძლია რა თქმა უნდა და პირველ რიგში მაინც ჭარბი წონა. ჭარბი წონა, ამას ჭარბი წონის ხელს უწყობს აგრეთვე უძრავი ცხოვრების წესი. მთელი დღე ბავშვი სკოლაში ზის, კაი შესვენებებზე მოძრაობს. თითქმის ბავშვები ქუჩაში ეზოში აღარ თამაშობენ. სახლი, სწავლა, მერე ან ტელეფონი უჭირავთ ხელში, აი ეს ჩემი პრაქტიკიდან რასაც მე ვხედავ და ან უზიან კომპიუტერს. და პლუს ამას გვერდით თუ უდებთ ის ნუგმარი სასუსნავები მიირთმევენ და რა თქმა უნდა თავისთავად ჭარბწონასთან მივდივართ ხო? ჭარბწონას კიდევ ძალიან ბევრი გართულებები აქვს და ნომერ პირველი პრობლემა დიაბეტი, შაქრიანი დიაბეტი და სამწუხარო ძალიან იმატა ბავშვთა ასაკში წელს ერთ თვეში სამი ბავშვი 6-დან 9 წლამდე მოიყვანეს ჩვენთან განყოფილებაში დიაბეტით. ეს ყველაფერი, ნუ იქ სხვა ფაქტორებიც არის, მარტო ყებას ვერ დავაბრალებთ, ეს უკვე შორს წავიყვანეთ. ერთ-ერთი უმთავრესი კონტექსტი ერთ-ერთი და ერთ-ერთი წამყვანი პირდაპირ, აი ჭარბი წონით, როდესაც აი ჩემთან ენდოკრინოლოგთან პაციენტი მოდის, უკვე ეჭვს ბადებს რომ მას აქვს დიაბეტი და თუ არ აქვს
პოტენციურად მას დიაბეტი დაემართება, პოტენციურად, ანუ გავა რამოდენიმე ხანი და არ არის გამორიცხული, თუ დროზე არ მოაწესრიგა ცხოვრების ჯანსაღი ცხოვრების წესი და კვების რეჟიმი. არ მხოლოდ ახალ წელს ცხოვრების ნებისმიერ დროს, წლის ნებისმიერ დროს, უბრალოდ ჩვენ აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ზომიერება აუცილებლად მიღებაში, ასევე ალკოჰოლის მიღებაში. კი, ყველაფერში ზომიერებაა სასურველი, რა თქმა უნდა. და რაც შეიძლება მეტი აქტიური ცხოვრება, ანუ ჯანსაღი ცხოვრების წესი, რაც ნიშნავს მეტი ვიმოძრაოთ, ბავშვები ჰაერზე უფრო დიდხანს იყვნენ, ჯობია ვიდრე უჯნენ. თუმცა ეს პერიოდები, გარდა იმისა, რომ ახალი წლის პერიოდები და როგორც უკვე აღნიშნეთ, გადატვირთული სუფრა, ზამთარიც არის ცივა და მაინც და მაინც ისეთი აქტიური ვერ არის ადამიანი, როგორც დაუშვათ გაზაფხულზე, ზაფხულში და შემოდგომით ასეთ აქტიურ პერიოდში. და შეიძლება ესეც ახდენდეს ქალბატონო ლილი გავლენას. არა, ეხლა თუ ზამთარი ცივი არა გვაქვს წელს და ეგ ერთ-ერთი კიდევ ხელშეწყობი ფაქტორია, ყველაფერს მაცივარში ვერ დატევ. შეიძლება გარემო გამოიყენო, ეზო გამოიყენო, ხო? აი ამის საშუალებაც არის. აი ისევ საკვების შედახვას და უბრუნები, განსაკუთრებული სიფრთხილე გვინდა. იმიტომ რომ ზამთარი წელს თბილია გასულ ზამთართან შედარებით და აქედან პრობლემაც უფრო მეტი იქნება აი ამ საკვები პროდუქტების შენახვის თვალსაზრისით. ძალიან დიდი მადლობა, მადლობა საინტერესო რჩევებისათვის, ქალბატონო ლილი. იმედი მაქვს, რომ ჩვენი მსმენელი და მაყურებელი გაითვალისწინებს მითუმეტეს ახალი წლის პერიოდებში თქვენს რჩევებს და ბევრად უფრო კარგად და ხალისიანად და რა თქმა უნდა არა გადატვირთული ორგანიზმით გაატარებს ახალ წელს და კარგ დაწყობასაც შეიქმნის. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის, მადლობა უდაკითხრად და კიდევ ერთხელ მოგელოცოთ დამდეგიშობა ახალი წელი, ქალბატონო ლილი, წარმატებები გისურვოთ. ეს ჩვენი გადაცემის ამ წელში ჩვენი ბოლო გადაცემა იყო, ეს გადაცემა მე ჩემს მენასა და მაყურებელსაც სწონდა და მიულოცეთ ამდენი შობა ახალი წელი და ჩვენ ერთმანეთ შევხვდებით უკვე მომავალ წელს, ახალ 2018 წელს და კიდევ რა თქმა უნდა ბევრი ძალიან საინტერესო გადაცემით, ბევრი პროფესიონალ ექიმთან ერთად და საინტერესო რჩევებით. ბედნიერად.